ხო გაგიგია, რომ აი დღეში 5-10 წუთიც რო დაუთმო ენის სწავლას, ამითიც ძალიან განივითარებ და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ საქმეზე რომ მიდგება და ეს 5-10 წუთი გამოგიჩნდება, რა ვიცი, აი სკროლვა გირჩევნია, ადამიანი ხარ რა. ხო და ერთ სიახლეს გთავაზობთ, რომლითაც შეიძლება რომ ამ სკროლვის ნაწილად აქციო ინგლისურის სწავლა. აი 5-10 წუთი რო გამოგიჩნდება და ეხა რა ვქნა, არ დაგჭირდეს იმაზე ფიქრი, რომ ვაიმე, აი რა სიტყვები ვისწავლო ეხლა, ან რა აპლიკაციას გავეცნო. მოკლედ გავაკეთეთ ჩენელი, სადაც ყოველდღიურად გაგიზიარებთ ხოლმე საინტერესო რესურსებს, რჩევებს ინგლისურის სწავლასთან დაკავშირებით, ერთგვარ ინგლისურის ყოველდღიურ დოზას, რომელიც დაგეხმარება იმაში, რომ ინგლისურის სწავლა აქციო შენი ყოველდღიურობის ნაწილად. რას გაგიზიარებთ ხოლმე ეხლა ამ ჩენელში? ყოველდღიური რჩევები, როგორ ვისწავლოთ ინგლისური უფრო მარტივად. მოკლე, მაგრამ პრაქტიკული რჩევები გრამატიკასთან დაკავშირებით, ლექსიკასთან დაკავშირებით, გამოთქმაზე და ასე შემდეგ. ყველაფერი ის, რაც დაგეხმარება ინგლისურის ყოველდღიურ პრაქტიკაში. ინგლისურის სასწავლის საუკეთესო მობილური აპლიკაციები, YouTube არხები, TikTok ჩენელები, მოკლედ ინტერნეტში უამრავი რესურსია უფასო, კიდე ვიდეო გაკვეთილები. სხვადასხვა პლატფორმებზე უამრავ ვიდეო გაკვეთილს ვდებთ TikTok-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და ამ ჩენელში ყველაფერს გაგიზიარებთ ხოლმე, რომ არაფერი გამოგრჩეთ. ასევე გაგიზიარებთ ხოლმე ინფორმაციას კურსების შესახებ. როდის იხსნება ახალი ჯგუფები, რა სპეციალური შეთავაზებები გვაქვს, მოკლედ პირველი გაიგებთ ჩვენი პროგრამების და კურსების შესახებ ინფორმაციას. გაგიზიარებთ ინფორმაციას უფასო კლუბებზე. მაგალითად, ახლა გვაქვს კავიასთან ერთად კინოკლუბი, სადაც ინგლისურენოვან ფილმებს ვაჩვენებთ ხოლმე, ასევე გვაქვს სასაუბრო ინგლისურის კლუბი და პერიოდულად სულ სიახლეები გვაქვს ხოლმე უფასო კლუბების მიმართულებით და ამასაც აუცილებლად გაგიზიარებთ ხოლმე ჩენელში. მოკლედ, ჩემო ვერდი ჩვენ ჩენელს კიდევ უამრავი რაღაცაა რაც შეიძლება გაგიზიაროთ, მიმები, ვიდეოები და ასე შემდეგ, ვნახოთ როგორ წაიღებს და რავი, ლინკი ბიოში, ზემოთ არის ბიო, ხო? და შემოგვიერთდი.